ხნობაში. ეს ნიშნავს, რომ უცხოდ ინფორმაციის ერთი ნიშანთა სისტემიდან მეორეში გადატანას, რომ არ დაგავიდოთ ამ ტერმინს. მაშას ჩვენი პირველი აქტივობა არის ასეთი, ეს არის საშინაო დავალება, საშინაო დავალების შემოწმება. ჩვენ მქონდა საშინაო დავალება, აბა სქემები დაგიჭერთ მე, ამოიღეთ. ეს იყო უცნობ სიტყვებზე მუშაობა. აბა რა ერთა სქემას ვინწამი მიხავს? რა ქვია სქემის სახელი? სიტყვის რუკა. ვინ შემისრულა დავალება? ვინ გამიკეთებს აბა პრეზენტაციას მოდილიზი? წამიკითხე და დამწერე. წამიკითხე. აბა რა სიტყვა იყო შენთვის უცნობი? დაინავა. კი ბატონო. და რას ნიშნავს?
მეორე გრაფიკში არის რა მოხდა შუა ნაწილში და ბოლოს რა მოხდა ბოლოს.
ხსენი რამე თუ დაგწყდება. საკითხავებია გრაფინა, ოჩა მაგარი მე. სუ. სუ. ძალიან ხო კავები დავდოთ. ბაცა დავასრულე, დაიწყე. ბაცა კი ბატონო, ეს მოკლა დასაწყისი. შემდეგ ბატონებია, ხეხეთა კოჭი გამოდა. შემდეგ ქაცმები მოყრეახდნენ, მოფრინდნენ ჩიტებს და ხის ტოტებზე დასვიდნენ. ცოტა ხნის შემდეგ მოვიდა და დააფრთხო ცხოველები და ფრინველები. ხოჩა? კი ბატონო, და გააქცია ერთი სიტყვა, რომ დაგემადები და გამიიქნებდა, მაგრამ არ აღშავს, ხო? სამამოს ბურას შეეძლო. მოდი ეს სანდრო დაიკითხოს, რა მოხდა შემდეგ საღამოს? ინდადა დაიმართა. ხვა რა კარგი იქნება რომ ახლა მართაბებიას უხართან დაჯდომა და გათბობა. მაგრამ შეცვალა და შეცვალა არ წავიდა ეს სიტყვა გამოჩა. კაი, არა, ძალიან კარგი ხოთან ბიჭიხა გამოვა. ყველა გამოყვა. წავიდა. წავიდა. რატო გამოჩა? აბა ეხლა დაგოს ერთი კუტი. დათო მიმუშავა ინდივიდუალურად. იგავა ძალიან ხო. დათო მიმუშავა ინდივიდუალურად და ცოტა განსხვავებული სქემა ჰქონდა. ანუ რა იყო განსხვავება? კითხვები იყო ჩამოწებული იმაზე და გაიცა პასუხი. დათო შეგვიდა ესეთი რაღაცა. რა მოხდა დასაწყისში? სად იყო მყუდრო და ბოლოს რა მოხდა? ბოლოს რა. დგომარობაში ამონცდა მურა. მურა შეცირდა, კარგი იყო. ახლა მართა ბებია ბუხართან დაძმობა შეცო. მაგრამ შეცო და არ წავიდა. მოდი არა ისი გამოდით თქვენ. ერთი კიდევ და ყველაფერი დიდი დანარჩენები შემავოწმე. ჩუმა. ხო, თქვენ? კი, თქვენ, ისმენ. და ხმამაღლა. კი, პალატი არის დაიბადე. მე ვიცი. როზე თუ დასრაბა. ბოლოს. ბოლოს. მოულასა შეცნობა და ყოველ ეპიტეტთა ხოა. რა კარგი იქნება, რა კარგი იქნებოდა? იქნებოდა. მე გონდას უხათან, უხათან დაგკომა. მაგრამ მიგა, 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 გორე გამი, დრო. დროზე, რა იყო, რატო დაბრაზე? დროზე, დროზე, დროზე. მოდი, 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 მაგარი ბიჭები რო ხართ? ერთი ერთ ვარტელები თუ არ ამაჩერებენ? აბა, ყოჩამები ხართ თქვენ? ალექსი და საბა? დაიწყე პირველი შეხაზერი წაიკითხე. აკაც იქები მონა და უდა ეპასუხოთ. ეში ძალიან მაგარი ბიჭი ხართ. დაიწყე. სადი ხო მყუდრო და ვინ მოიკავათ? წაიკითხე. მუზი. ზეს? ზეს, ზეს. Say it to the voice.
Иди, Марко!